ეკლესიას უმგჯეროდეს მუდანა შავლოა ჩვენ გამოვიყვანდით აქამდე. ეს განცხადება მეუფე იაკობმა დეკანოს გიორგი მამალაძესთან დაკავშირებით გააკეთა. ღვთისმთავარი ამ განცხადებით იმ სასულიერო პირის ნაწილს გამოეხმაურა, რომლებიც დეკანოზის უდანაშაულობაზე საუბრობენ. კითხვაზე ფიქრობს თუ არა პატრიარქიც, რომ დეკანოზი გიორგი მამალაძე ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეში დამნაშავეა, მეუფე იაკობი აცხადებს, რომ პატრიარქიც დამნაშავედ მიიჩნევს დეკანოს. პატრიარქის ქორეპისკოპოსი იმასაც აცხადებს, რომ მას პირად საუბარში მეუფე გრიგოლმაც დაუდასტურა, რომ დეკანოზი მამალაძე დამნაშავეა. ის დეკანოს მამალაძეს მატყუა რა ადამიანად მოიხსენიებს. ქორეპისკოპოსმა ასევე დაადასტურა, რომ წმინდა სინოდი მამა გიორგი მამალაძისთვის დეკანოზის წოდების ჩამორთმევაზე იმშერებს. მიიჩნევს, რომ უზენაესმა სასამართლომ მიიღოს სწორი და ობიექტური გადაწყვეტილება, როდესაც ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმე წარმოებაში არ მიიღო. გარდა ამისა, მეუფე იაკობის სასულიერო პირების იმ განცხადებასაც ეხმაურება, რომლებმაც თქვეს, რომ ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე საგანგებო შეკრება უნდა შედგეს. მეუფე იაკობი მათ გაფრთხილებას აძლევს. ოქის მე ჭორიკნები ლაპარაკობენ მაგას, ჭორიკნები. რაგანეჩენ გამოუდას სინოდი გიორგი მამალაძე, შეგიძლიათ? რაგანეჩენ ჩვენ არ გამოუდა. დეკანოზის სტატუსი უნდა ჩამოერთვას თუ არა, რომ გიპასუხოთ? აბა როგორ შეიძლება? და როდის მოხდებას, როდის განიხილავთ ამას? ნახავთ რა მაგას, აი პატრიარქიც მიიჩნევს, რომ ის დამნაშავეა და დეკანოზის სტატუსი მას არ უნდა ჰქონდეს. ჩვენ უბრალოდ არ გვინდოდა რომ ეს თემა ძალიან გახმაურებულიყო და თუ არ მოისვენებენ ზოგიერთები, ხო, ვინც თვითონიცავენ, თვითონაც გაეხვევიან შარში. ემუქრებით მეუფე იაკობ? რატო ვემუქრებენ? გაეხვევიან შარში, იმიტომ ვიზდულის ხო თუნდაც მეუფე პეტრე არის თქვენი სიტყვების ადრესატი? თქვენ ამბობთ მაგას. თქვენ რას ფიქრობთ? თქვენ ამბობთ მაგას თქვენ. შესაძლოა რომ მეუფე გრიგოლის და მეუფე პეტრეს საკითხიც დადგეს? არა, მაგაც საკითხი. არ არის გამორიცხო. მაგაც დაწოდოს მოის დაწოვან პოზიცია მამა გიორგი მამალძესთან დაკავშირებით. შეგიძლიათ? თავიდან. თავიდანვე მას და რატომ მალავდა ამდენი ხანი ამას საპატრიარქოს? არ მალავდი ჩვენ. თქვენ აიხეთ საკუთარ თავზე გაგეშღერებინათ პატრიარქის პოზიცია? რატო? იმიტომ რომ თქვენ თქვით პირველი ისო პატრიარქი მიიჩნევს მამა გიორგი მამალაძეს დამნაშავედ. მე თავიდანვე გითხარით რომ ცოდნოდა რომ არ იყო დამნაშავე, მე ვიქნებოდი პირველი რომელიც გამოიყონდა ციხე. ჩვენ შეგვიძლია მივიჩნიოთ თქვენი ეს განცხადება პატრიარქის და სრულიად საპატრიარქოს პოზიცია. საპატრიარქოს პოზიცია არ არის პატრიარქის დამოკიდებული. ჩემი პოზიციაა. მე რაც ვიცი პატრიარქიდან გითხარით.